ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული უნივერსიტეტის დაარსებიდან 20 წელი გავიდა. საქართველოს უნივერსიტეტი ამ დროის მანძილზე ვითარდებოდა, ნერგავდა ინოვაციებს და ადგილობრივ თუ საერთაშორისო სტუდენტებს განვითარების ფართო შესაძლებლობებს აძლევდა. ამით მან ერთგვარად თავისი საკმაოდ შთამბეჭდავი წვლილი შეიტანა საქართველოს განათლების ცენტრად, ერთგვარ ჰაბად ჩამოყალიბებაში. Საქართველოს პოპულარიზაციაშიც. Დროები ჟურნალისტმა მარიამ გიგინეიშვილმა იუბილარი უნივერსიტეტის აუდიტორიებში შეიხედა და ნახა რას ფიქრობენ და როგორი გეგმები აქვთ სტუდენტებს და მათ მენტორებს. Საქართველოს ხელსაყრელი გეოგრაფიული მდებარეობა ერთგვარად უნიკალური შანსია. ქვეყანა ძლიერ საგანმანათლებლო ცენტრად ჩამოყალიბდეს. Პროფესიონალური აკადემიური პერსონალი, დახვეწილი ინფრასტრუქტურა, მაღალი სწავლების ხარისხი. Სწორედ ეს ხდის საქართველოს საერთაშორისო სტუდენტებისთვის მიმზიდველს. Ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ქართული განათლების სისტემა ფორმირების პროცესში იყო, საქართველოში დაარსდა უნივერსიტეტი, რომელმაც სრული გარდატეხა მოახდინა საზოგადოებაში, იმ რეალობაში, რომელშიც უმაღლესი განათლების მიღება თანაც დასავლური სტანდარტებით სრულიად წარმოუდგენელი იყო. Университеტი განსაკუთრებულად ამაყობს ყველა იმ მიღწევით, რომელმაც 2 ათწლეულის მანძილზე ქართული საზოგადოების ფორმირება განაპირობა. Საგანმანათლებლო სივრცეში ხვდებით სპეციალურად გამოყოფილ კუთხეებსაც. ასეთია ქართველი ავიაკონსტრუქტორისა და გამომგონებლის ალექსანდრე ქართველის სივრცე, რომლის დანიშნულებაც მისი ცხოვრებისა და მიღწევების წარმოჩენაა. ესაა სამოტივაციო კუთხე სტუდენტებისთვის ერთი მთავარი მესიჯით, რომ საინტერესო ცვლილებები სწორედ მათგან იწყება. Წელს საქართველოს უნივერსიტეტის დაარსებიდან 20 წელი გავიდა. Უნივერსიტეტს აქვს 6 კორპუსი. აქ სწავლობს 9000-ზე მეტი სტუდენტი და ყველაზე მეტი 6000-მდე საერთაშორისო სტუდენტი. საერთაშორისო ორგანიზაცია ბებუმეტრიქსის კვლევის თანახმად, ის ყველაზე რეიტინგული კერძო უნივერსიტეტია საქართველოში. კავკასიის რეგიონის მასშტაბით კი ტოპ 7-ში შედის. 20 წლის წინ, როცა საქართველოს უნივერსიტეტმა დაიწყო ფუნქციონირება როგორც საზოგადოებრივი მეცნიერებათა სკოლა, მაშინ მქონდა 3 ოთახი, ყავდა 36 სტუდენტი და ვიყავით რამდენიმე ადამიანი თანამშრომელი. მე მაშინ ვიყავი ბუღალტერი და პირველი სტუდენტის მიერ გადახდენილი თანხა პირველი შემოსავალი რომელიც საქართველოს უნივერსიტეტში ჩაირიცხა და ჩემს მიერ იქნა გატარებული. საქართველოს უნივერსიტეტში სწავლება პრაქტიკულად ყველაფერი, ზუსტი და საბუნების მეტყველო მეცნიერებები დაწყებული ინჟინერია, IT, ასევე ჰუმანიტარული მეცნიერებები, სოციალური მეცნიერებები, მედიცინა, პრაქტიკულად ყველა მიმართულება შეიძლება დაეუფლოს აქ სტუდენტი. 20 წლის წინ არსებულ გამოწვევებზე საუბრობს ერთ-ერთი პირველი კურსდამთავრებულიც, თუმცა ასევე მის წარმატებულ პროფესიულ ცხოვრებას დიდწილად სწორედ საქართველოს უნივერსიტეტში მიღებულ თეორიულ ცოდნასა და პრაქტიკულ გამოცდილებას უკავშირებს. იმ დროს საქართველოში ხარისხიანი განათლების მიღება ძალიან დიდი გამოწვევა იყო და როდესაც ახალი უნივერსიტეტი გაიხსნა, რა თქმა უნდა, რისკიც იყო, მაგრამ ასე დიდი მოლოდინით და ინტერესითაც შევხვდით და ამ გადაწყვეტილებამ დღევანდელი განმასახედიდან ნამდვილად ძალიან გაამართლა. ჩვენ ყავდა პროფესორები, რომლებიც ძალიან ღირსეულად უძღვებოდნენ თავის საქმეს და გარდა იმ კომპეტენციებისა და უნარებისა, რასაც ჩვენ შეავითარებდნენ, გვაძლევდნენ ზოგადად მაგალითს, როგორი უნდა იყოს ადამიანი, წარმატებული ადამიანი, რა როლი უნდა შეასრულოს მან ზოგადად საზოგადოებაშიც. უნივერსიტეტში ყველაფერი იზომებოდა შენი სწავლის ხარისხით და ეს განსაზღვრავდა შენ კონკურენტუნარიანობას და იმ სარგებლებს, რაცაც მიიღებდი ამ უნივერსიტეტიდან და ეს იყო ყველაზე გასაოცარი. ამან შემაჩვია კონკურენტუნარიანობას არამხოლოდ უნივერსიტეტში, არამედ მისი დამთავრების შემდეგ ჩემ სამუშაო გარემოშიც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი უნარი იყო, რაც გამომუშავა უნივერსიტეტმა. უკვე 2 ათწლეულია უნივერსიტეტი ვითარდება. ამკვიდრებს ნოვატორულ იდეებს და ახალგაზრდებისთვის ნერგავს ახალ შესაძლებლობებს. კამპუსები თანამედროვე მაღალტექნოლოგიური ლაბორატორიებითაა აღჭურვილი. შესაბამისად, უნივერსიტეტი თეორიულთან ერთად პრაქტიკული უნარების განვითარებასაც უწყობს ხელს. საქართველოს უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ლექტორი აკადემიურ გუნდს 12 წლის წინ შეუერთდა. თუ მაგალითად უფრო ეროვნული ოლიმპიადები იყო ხოლმე, რამდენად მიიღებდნენ ჩვენი კურსდამთავრებულები ან კიდე სტუდენტები მონაწილეობას ხო ამ ოლიმპიადებში? ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ძალიან ბევრი საერთაშორისო კონკურსი, სადაც ჩვენი სტუდენტები ძალიან წარმატებით ასპარეზობენ ხოლმე. პროგრამები როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული კომპონენტებით არის დაბალანსებული და ამის თქმის შესაძლებლობას მაძლევს ის, რომ საკმაოდ ბევრი წელი ამუშავებ და შესაბამისად ვიცი სხვა პროგრამების
სხვა პროგრამებშიც როგორი სიტუაცია, მაგრამ რა თქმა უნდა, უშუალოდ გამომახვილებდი სამართალზე, იმიტომ რომ აქ როგორც სამართლის ლექტორი აღნიშნავ, რომ ამას ნამდვილად ძალიან წარმატებით ვახორციელებთ, კერძოდ ის რომ გარდა თეორიული სწავლებისა არის მნიშვნელოვანი წილად ისეთი პრაქტიკული აქტივობები და კომპონენტები გათვალისწინებული, როგორიც არის მაგალითად ხელშეკრულების შედგენა, იმიტირებული სასამართლო პროცესები, იმიტომ რომ მომავალმა იურისტმა უნდა იცოდეს ის თუნდაც ფსიქოლოგიურად საკმაოდ რთული პროცესები, როგორ შეიძლება აღიქვას ძალიან რაციონალურად. აი ეს ფსიქოლოგიური წნეხი და სხვა სირთულეები, რაც მეორე პრაქტიკაში ადაპტაციის ფაქტორს გულისხმობს, ჩვენ უკვე დამუშავებული გვაქვს და არის პროგრამის განუყოფელი ნაწილი. ამის გარდა უნივერსიტეტი ახალგაზრდებს აქტიურ სტუდენტურ ცხოვრებასაც სთავაზობს, რაც ბევრად ამსუბუქებს აკადემიურ სტრესს. ჩემთვის როგორც სტუდენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია იყოს უნივერსიტეტში მაღალი სწავლების ხარისხი და აქედან გამომდინარე შევაჩერე ჩემი არჩევანი საქართველოს უნივერსიტეტზე. სტუდენტური ცხოვრების მხრივაც ძალიან აქტიური სტუდენტური ცხოვრება გვაქვს, ყოველთვის გვაქვს აქტივობები, რომლებიც გვეხმარება ერთმანეთთან დაახლოებაში, კომუნიკაციის ჩამოყალიბებაში და ასე შემდეგ. საქართველოს უნივერსიტეტს აქვს ძალიან ბევრი გაცვლითი პროგრამა, რაც გვეხმარება იმაში, რომ ასევე ყავს ძალიან ბევრი საერთაშორისო სტუდენტი, გვეხმარება, რომ მულტიკულტურული გარემო ქონდეს და საერთაშორისო გამოცდილებაც მივიღოთ. საერთაშორისო სტუდენტების უპრეცედენტო მაღალი მაჩვენებელი ცხადია საქართველოს უნივერსიტეტის ერთ-ერთი მთავარი მიღწევაა. თუმცა გარდა იმისა, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეები აქ იღებენ ხარისხიან განათლებას, ასევე ეს წინგადადგმული ნაბიჯია ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციის თვალსაზრისითაც, როგორც საგანმანათლებლო, ასევე ტურიზმის სფეროში. უპირველეს ყოვლისა, საქართველოს უნივერსიტეტში სწავლა მისი ადგილმდებარეობიდან და რეიტინგიდან გამომდინარე გადავწყვიტე. ლექციების განლეგი საკმაოდ მოსახერხებელია. ამის გარდა საშუალება მაქვს ქვეყანა უფრო ახლოს გავიცნო. აქ სწავლა ძალიან მომწონს, რადგან პროცესი პრაქტიკულ მიმართულებასაც მოიცავს და გარემოს ძალიან მეგობრულია. უნივერსიტეტის აქტივობებში შედის საქართველოში მოგზაურობაც, ბოლოს ბაკურიანშიც ვიყავით. პროფესორები ძალიან მეგობრულები არიან. ისინი გვასწავლიან საქართველოს ისტორიას, კულტურას, ქართულ ენას. შესაბამისად, მეც მეტი ინფორმაცია მიჩნდება ქვეყნის შესახებ. ჩემი ოჯახის წევრებსა და მეგობრებს ყოველთვის ვგზავნი ფოტოებს და ვიდეოებს. მათაც უფრო მეტად უყვარდება თაქაურობა და სურს ჩამოვიდნენ და თავიანთი თვალით ნახონ ყველაფერი. ზოგადად, ჩვენი 96% კურსდამთავრებულების დასაქმებულია და ჩვენ ამაყობთ იმით, რომ ჩვენი სტუდენტები არამხოლოდ კურსდამთავრებული, არამხოლოდ დასაქმებულები არიან, არამედ ისინი არიან უკვე დამსაქმებლები. საქართველოს უნივერსიტეტი ხელს უწყობს სტუდენტების სამეწარმეო ინიციატივებს. ჩვენ გვყავს სტუდენტები, რომლებმაც საკუთარი სამეწარმეო იდეების დაფინანსება მიიღეს უნივერსიტეტიდან. ისინი არიან წარმატებული ბიზნესმენები და ასაქმე კიდევ უფრო მეტ სტუდენტებს. უნივერსიტეტი ბევრს მუშაობს იმაზე, რომ ქონდეს კავშირები სხვადასხვა საერთაშორისო პარტნიორებთან, უცხოურ უნივერსიტეტებთან, დასავლეთ და ევროპის ამერიკის უნივერსიტეტებთან და ჩვენი დაჟინებული მოთხოვნა არის ხოლმე სტუდენტების მიმართ, რომ მან ერთი სემესტრი მაინც დაჰყონ საზღვარგარეთ და ყველა სტუდენტს აქვს საშუალება, რომ საზღვარგარეთ ისწავლოს. ზოგადად საზღვარგარეთ სწავლის გამოცდილება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ფიქრობთ, სტუდენტებისთვის, იმიტომ რომ იქ შეიძლება ადამიანმა მიიღოს ისეთი გამოცდილება, რასაც საქართველოში ვერ მიიღებს. არის კონკრეტული უნარები, კონკრეტული ჩვევები, მაგალითად დამოუკიდებლად ცხოვრების ჩვევები. ჩვენზე უფრო განვითარებულ ცივილიზაციაში ცხოვრების ჩვევები, რასაც საქართველოში ადამიანი ვერ მიიღებს. ფიქრობ, რომ საქართველოს სამომავლოდ უნდა ჩამოყალიბდეს რეგიონულ საგანათლებლო ჰაბად. ანუ საქართველო უნდა იყოს დანიშნულების ადგილი რეგიონის სხვადასხვა ქვეყნის სტუდენტების, რომ ჩამოვიდნენ და ისწავლონ აქ. ამისთვის საქართველოს უნივერსიტეტი ძალიან ბევრს მუშაობს. ჩვენ ცდილობთ, რომ შევთავაზოთ სტუდენტებს ის საგანათლებლო პროგრამები, რაც მათთვის იქნება საინტერესო. საქართველოს უნივერსიტეტი გეგმავს, რომ ააშენოს დიდი კამპუსი, სადაც სტუდენტებს საშუალება ექნებათ იცხოვრონ, ისწავლონ და მიიღონ ისეთი ტიპის საგანათლებლო, უმაღლეს საგანათლებლო სერვისები, როგორიც არის დასავლეთში. საქართველოს უნივერსიტეტმა იმისთვის, რომ რეგიონში ერთ-ერთი წარმატებული ყოფილიყო არამხოლოდ ადგილობრივი, არამედ საერთაშორისო სტუდენტებისთვის, არც რესურსი დაზოგა და არც ძალისხმევა დაიშურა, რითაც თავისი წვლილი შეიტანა საქართველოს განათლების ჰაბად ჩამოყალიბებაში.